პატერიკ ის თარგს ნომრი 63-85. მოდის უკვე შემოდგომა ზამთარი. ალბათ მე ვიტყოდი ეს პალტო უფრო არის შემოდგომისთვის. თუმცა გააჩნია რა ქსოვილი შეკერავთ. ამ პალტოს შეკერვა არ არის აუცილებელი, ძალიან სქელი ქსოვილი შეკეროთ. შეგიძლიათ საშუალო სისქის ქსოვილითაც შეკეროთ, მაგალითად ისეთი ქსოვილით, როგორიც არის პიჯაკისთვის და საშემოდგომოდაც მშვენივრად გამოიყენებთ. დავიწყოთ ახლა, რომელი თარგები დაგჭირდება იმისათვის, რომ შევქმნათ ეს პალტო. ესე იგი, დაგჭირდება თარგი ნომერი 1, რომელიც არის ჩვენი წინა და უნდა გამოვჭრათ 4 ქსოვილი და 2 წებოვანი. შეგიძლიათ 2 ქსოვილი ჩვეულებრივ გამოჭრათ და 2 გამოჭრათ კონტრასტით და შეგიძლიათ კონტრასტში შეკეროთ. ესე იგი, ვჭრით 4 ქსოვილს, ან 2 ქსოვილს და 2 კონტრასტს და 2 წებოვანს. ეს არის ჩვენი წინა. თარგი ნომერი 1. თარგი ნომერი 6 არის ჩვენი გვერდითა წინა, ანუ წინა გვერდითა, რომელიც უნდა გამოვჭრათ 2 ქსოვილი და 2 სარჩული. თარგი ნომერი 7 არის ჩვენი უკანა და უნდა გამოვჭრათ 1 გადაკეცილზე. თარგი ნომერი 8 არის ჩვენი უკანა, ოღონდ უკანას გვერდითა ნაწილი, უნდა გამოვჭრათ 2 ქსოვილი და 2 სარჩული. თარგი ნომერი 13 არის კლავის ქვედა ნაწილი. ანუ ეს პალტო იკერება ორ ნაჭრიანი კლავით. ეს არის ძირითადი მკლავი, თარგი ნომერი 12, რომელიც უნდა გამოვჭრათ ქსოვილი 2, სარჩული 2 და ეს არის ქვედა ნაწილი კლავის, რომელიც უნდა გამოვჭრათ 2 ქსოვილი და 2 სარჩული. შემდეგ თარგი ნომერი 15, რომელიც არის ჩვენი გიდი იმისათვის, რომ შეკერვას რომ დავასრულებ, შემდეგ ამას დავადებთ და მოვნიშნავთ საღილეებს და ღილკილოების ადგილს და შემდეგ გავაკეთებ ღილკილოს. ამას არ ჭრით ქსოვილს, ეს უბრალოდ გიდია. შემდეგ დაადებთ და მონიშნავთ უბრალოდ. ეს არ გამოჭრათ. შემდეგ თარგი ნომერი 9 არის ჩვენი უკან კოკეტკას ეძახიან თუ არ ვცდები, იოკი. უნდა გამოვჭრათ 2 ქსოვილი და 1 წებოვანი. თარგი ნომერი 17 არის ჩვენი საყელო და უნდა გამოვჭრათ 1 გადაკეცილზე. აქ არის უკანა ნაწილს 1 ცალს ჭრით გადაკეცილზე. და არ შეგეშალოთ, ეხლა ვეკეთებით რომელ თარგს უკანა ნაწილის. ნახეთ, აი ეს უკანა ნაწილი უნდა გამოვჭრათ გადაკეცილზე. 1 ქსოვილი და იგივე ქსოვილით, იგივე თარგით გამოჭრით სარჩულსა. ოღონდ, ნახეთ რა საკეთებთ. სარჩულს უბრალოდ, აი აქ სადაც გადაკეცვის ადგილია, რომ ქსოვილს გადაკეცავთ, ისე დაადებთ და გამოჭრით გადაკეცილზე. თუმცა როდესაც სარჩულისთვის გამოჭრით იგივეს, აი აქ 2 სანტიმეტრი დაუმატეთ აუცილებლად. რომ ზურგში გქონდეთ, ანუ რომ მოიხრებით, ან ხელებს რომ მოხრით, ზურგში გქონდეთ ადგილი და რომ არ გაგეხეთ, რადგან სარჩულს ყოველთვის ჭირდება ადგილი. 1 ქსოვილს რომ გამოჭრით გადაკეცილზე, აი ასე, სარჩული გამოჭერით, აი აქ გადაკეცვის ადგილი სადაც არის, ეს არის აბსოლუტურად სწორი ადგილი და აქ დაუმატეთ 2 სანტიმეტრი და ისე გამოჭერით სარჩული. ესე იგი, ეს იყო 17 ზედა ნაწილი საყელოსი, რომელსაც ჭრით 1 გადაკეცილზე ქსოვილს. თარგი ნომერი 16 არის ჩვენი ქვედა
ანუ საყელოს ქვედა ნაწილი, რომელიც უნდა გამოჭრათ ქსოვილი 2, წებოვანიც 2. თარგი ნომერი 4 არის ჩვენი ფლებ, ანუ ჯიბის ანუ ჯიბესთან დასაკერებელი ადგილი. კერვის პროცესში ნახავთ, მე არ ვიცი ამას ქართულად რა ქვია. ინგლისურად ქვია ფლებ. Poker pocket flap. Თაგი ნომერი 5, რომელიც არის ჩვენი ჯიბე. სიმართლე გითხრათ, მე ეს ჯიბე ჩემთვის არის ძალიან პატარა, ამიტომ ძალიან მარტივად გავადიდებ ამ ჯიბეს. ანუ უფრო მოვხაზა, უფრო გძელს. ოღონდ ეს ადგილი უნდა გქონდეთ ზუსტი. თუ გინდათ ეს ადგილიც გაადიდეთ, მაშინ აი ესეც უნდა გაადიდოთ. ავი თუ მოიხერხებთ. აი ესე. სულ ეს იყო თარგები, ეხლა გამოვჭრათ ქსოვილები, გამოჭერით და გავაგრძელოთ და შევკეროთ ეს ლამაზი პალტო. დავიწყოთ ჩვენი პალტოს კერვა. ესე იგი, უპირველეს ყოვლისა, როგორც ვიცით, ჩავკერავთ დარდს, ანუ ჯერ ჩავკერავთ დარდს, მე აი აქ გავამყარებ ამ ადგილს და პატარა ნაკერს გავაკეთებ. დაახლოებით დართიდან 10 სანტიმეტრი ზემოთ, 10 სანტიმეტრი ქვემოთ. ეს ადგილი ცოტა ისეთია, თან მით უმეტეს თუ ნაქსოვი ქსოვილით კერავთ, აუცილებელია აი ამ ადგილის გამყარება, რადგან აქ ჩადის მკერდი. ესე იგი, შემდეგ უკვე აქედან გადავალთ ჯიბეების დამუშავებაზე, ასე ნელ-ნელა მივყვეთ. მე უკვე ეს წინა მხარე, ანუ აი ეს წინა მხარე გვაქვს 4. 2 აქედან, 2 აქედან, 2 მარჯვნივ, 2 მარცხნივ. ერთი არის გარედან რაც ჩანს, ერთი შიგნით. ანუ ამას რომ გაყოფთ, მე 2 აქეთ იქნება, 2 აქეთ. 2-ზე გვაქვს წებოვანი, 2-ზე არა გვაქვს წებოვანი. ნახეთ. ეხა გაჩვენებთ. აი ეს და 2-ზე გვაქვს წებოვანი. ესე იგი, დარტი ჩავკერე და შემდეგ ნახეთ როგორ გავაკეთე ნაკერი. ძალიან დიდი პროექტია ეს, ამიტომ დააკვირდით ყურადღებით გააკეთეთ ყველაფერი. ჯერ ჩავკერე დარტი, 4-ვეზე გვაქვს დარტი და ნახეთ, აი აქ თქვენ გააკეთეთ კიდიდან 5 მმ-ის დაშორებით. საერთოდ კეთდება 1 სმ-ის დაშორებით, მაგრამ დამწყებმა მაინც რომ მე რომ ჩაკერავთ წინაზე გვერდითა პანელს წინასას, რომ არ დაგჭეთ ეს ნაკერი, არ გამოჩნდეს კარპირზე. ასე რომ ჯერ 4-ვეზე ჩაკერეთ დარტები. ნახეთ, მე 4-ვეზე ჩავკერე. 4-ვეგან გავაკეთე აი ეს ნაკერი. Ну, 10 сантиметри, ано дартидан. Эсе იგი, ჩავკერეთ დარტები, გავაკეთეთ ნაკერი, ეხლა უკვე შეგვიძლია დავიწყოთ ჯიბეების დამაგრება. Эсе იგი, ჯიბეების დასამაგრებლად ავიღოთ აი ესენი. Так, გვინდა გვერდითა панели, ასევე. ეს არის მკლავი, ძალიან ბევრი ქსოვილის ნაჭრები გექნება. არ აგერიოთ ნაჭრები ერთმანეთზე. ესე იგი, ეს არის წინა 2. კარგი პირებიდან გადავაბრუნებ. აი ეს ასე. აი ეს ასე. აი აქ უნდა დავამაგროთ და ასევე ეს არის ცოტა რაღაც ნაქსოვი არის, რაღაც ისეთი ქსოვილია, დელიკატური ქსოვილია ძალიან. ამიტომ ნიშნულების ცარცით გადატანაზე თავი შევიკავე და ნახეთ, აი ესე ვაკეთებ ძაფებს, სადაც ნიშნულები მაქვს და აი ამ ძაფებს მივყვები. ეს არის ახლა მონიშნური ჩემი ჯიბეების ადგილი, სადაც ჯიბეები უნდა დავაკეროთ. დავიწყოთ ახლა ჯიბეების დამუშავება და შემდეგ მიკერება. ესე იგი, ჩვენ მარტო ერთ მხარეზე ვიმუშაოთ, რომ არ დავიბნეთ და მეორე ნაწილსაც გააკეთებ ზუსტად ისე. ნახეთ,
აი ასე. ეს არის. ნახეთ, ეს არის. ეს არის აი ეს წინა მხარე, სადაც ღილებია. ეს არის აი აქ გვერდზე რაც არის გვერდითა პანელი. და ახლა ჯიბეები უნდა დავამაგროთ. უპირველეს ყოვლისა აი ავიღოთ ეს, ეს არის ჩვენი ჯიბის გადმოსადები, აი ეს არის. წებომას ვაწებებ ნახევარზე, ნახეთ, აი ეს არის გარედან რაც გამოჩნდება ჯიბე. და აი ესენი, მოდით ეს დროებით გადავდოთ, ძალიან დიდი პროექტია. ეს აი ესე დროებით გადავდოთ, აი ასე. და აი ეს გადავკეცოთ კარგი პირების შიგნით. აი ესე შუაზე გადაკეცეთ. აი ასე. შეგიძლიათ აი ესენი კარგად გაასწორეთ. აქაც კარგი პირები. პალტოს ქსოვილები ვიცით როგორ უნდა შევარჩიოთ, ძალიან მარტივია პალტოს ქსოვილის ყიდვა. უბრალოდ იკითხავთ პალტოსთვის ქსოვილი, განყოფილებას გეტყვიან სად არის პალტოსთვის ქსოვილი და მერე უკვე თქვენ თვითონ აარჩევთ. ოღონ ძალიან გთხოვთ, ძალიან სქელი ქსოვილი არ აარჩიოთ. სიმართლე გითხრათ, ეს უფრო საპიჯაკია ვიდრე საპალტოე. საპალტოეთ უფრო ალბათ გამოგადგებათ აი ესეთი ქსოვილი, ნახეთ, რაღაც თექასავით არის, ძალიან თბილია. სხვათა შორის ეს შეიძლება ისე შეკეროთ, რომ ორივე მხარეს ჩაიცვათ, ანუ ფრანგული ნაკერით თუ შეკერავთ, ორივე მხარეს შეძლებთ ჩაცმას. კარგი ფერია ორივე. ან შეგიძლიათ აი ასეთი ქსოვილი შეარჩიოთ. ეს ცოტა წელვადია. და ამიტომ დამუშავება მოგიწევთ იმ ადგილების, სადაც გადაჭრით. თუმცა ძალიან შევკერე პალტო ამითი და ძალიან ძალიან ლამაზი გამოდის ამითი პალტო. ასე რომ არ არის პრობლემა პალტოს ქსოვილის არჩევა. უბრალოდ ძალიან სქელს და პრიალას, ან სრიალას ნოარჩევთ, აი ეს ძალიან კარგი, აი დამწყებებს უჩევ, არის საშუალო სისქის პალტოს ქსოვილთან შედარებით სქელი არ არის და კარგად უთოვდება და კარგად მოყვება ხელში. აი ასე. ეხლა უნდა ჩავკეროთ. ეს რაღაც არ მომწონს, ჯერ დავაუთოვებ და მერე გადავკერავ. ეხლა დავამაგრეთ აი ასე ორივე. ეხლა აი აქ გადაკერეთ. აი აქედან ორივე მხრიდან სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით გადაკერეთ ერთიც და მეორეც. ესე იგი, გადავკერეთ ორივე მხარე, კარგი პირები არის შიგნით. ეხლა ამოვაბრუნოთ. აი ასე, ესენი მოვჭრათ გვერდები. ეხლა ამოვაბრუნოთ კარგი პირი და კარგად ამოვაბრუნეთ კუთხეები. აი ასე. და ეხლა დაპრესეთ და შემდეგ აი აქ გაუკეთეთ, აი ამ კიდიდან 1 სანტიმეტრის დაშორებით გაუკეთეთ ლამბი.
ესე იგი, ამოვაბრუნეთ კარგი პერიდან და გაუკეთეთ ლამბი. ეხლა ავიღოთ წინა და წინა პანელი. წინა ავიღოთ, რომელსაც აქვს უკვე წებოვანი. აი ასე. ჯიბე სადაამაგრებთ, ეს თქვენზეა უკვე დამოკიდებული. ზოგს უყვარს მაღლა ჯიბე, ზოგს უყვარს თეძოსთან ჯიბე, ზოგ წელთან უყვარს. ესეც თქვენ თვითონ გადაწყვეტთ, სადგინდა ჯიბე ხან თქვა თქვენოთ ნუ ჩამოხვალთ, რომ მერე ხელს ვერ ჩაიყოფთ. ანუ თქვენ პატო გეკნებათ რამე და ნახეთ, აბა როგორ გაქვთ. თავიდანვე შეგიძლიათ თარგზე მონიშნოთ ეს და მე ნიშნული გადაიტანოთ აი ზუსტად ისე როგორც მე მაქვს გადატანილი. თვითონ თარგზე ნახეთ სადგინდათ რო გქონდეთ ჯიბე, გააკეთეთ თარგზევე ნიშნული და შემდეგ გადაიტანეთ. აი მე ესე მაქვს გადატანილი. ესე იგი ვიღებთ წინას, რომელსაც აქვს წებოვანი, ვიღებთ წინა გვერდითას, ოღონდ ეს ჯე არ გჭირდება, თუმცა მალი დაგჭირდება. ოღონდ კარგად მოსინჯეთ ხოლმე, რომელი რომელია, რომ არ აგერიოთ. ესე ცალცაკე გააკეთეთ ერთმანეთზე. ნახეთ, ეს არის ამისი ახლა. და თავიდანვე როდესაც ბევრი ქსოვილის ნაჭრები გაქვს და პროექტი დიდია, ყოველთვის არის დაბნეულობა. ხა ძალიან ბევრი ქსოვილები მაქვს, ასე რომ ყველა ერთმანეთზე დადეთ და დაადეთ, ასე დადეთ წინ. უმჯობესია თუ ყველას ექნება თარგი, უფრო გაგიმარტივდებათ და არ დაიბნევით. ეხლა ავიღებთ ერთს და რომელ მხარესაც წებოვანი გვაქვს, აი აქ ჩანს, რომ ამ მხარესაა წებოვანი. ნახეთ, ყელი, მხარი, მხარის მხარეს, სადაც პანელი უნდა დაეკეროს, აქეთ მხარეს უნდა დაეკეროს პანელი. გვაქვს ნიშნული ჯიბის და აი დავდებთ აი ასე მონიშნულ ადგილას. დავამაგრებთ ქინძის თავებით და ამასაც ისევ გავუკეთებთ ლამს და ჯერჯერობით არ ვკერავთ, იმიტომ რომ ამას კიდე ახლა ეს უნდა დავაკეროთ და ასე შემდეგ კიდე ამას უნდა დავადოთ. აი ეს ჯიბეები ერთ სიტყვით დიდი პროცესია. უბრალოდ ჯერ ეს ისევ დალამბეთ. მივალამბეთ ჯიბის გადასადებიც. ეხლა ეს ასე იტოს. ეს აი ასე დადეთ. ნახეთ როგორ გდებთ. ეს მე ამას უნდა მიეკეროს. ესე იგი აი ასე დადეთ. და ეხლა უნდა დავამაგროთ ჯიბეები. ესე იგი, აქეთ მხარეს, სადაც ჯიბის გადმოსადები დავამაგრეთ, უნდა მივამაგროთ სარჩული. აი ასე. აი აქ ძაფი მქონდა, რომელიც მოვაცრე, ამიტომ ეხლა აი ასე. ჩემი ნიშნული იყო. აი ასე დავამაგროთ. თავიდან ნიშნულები არის ძალიან კარგი. შემდეგ უკვე აღარ დაგჭირდებათ. უბრალოდ ეს არის ცოტა დელიკატური თემა და ამიტომ მე ნიშნულები ყველა გავაკეთე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქსოვილის ნაჭრები მაქვს და რომ არ დავიბნე. და აქეთ ვადებთ ქსოვილს, ანუ ესეც ჯიბის მეორე ნაწილია, ხო 4 გამოვჭერით ეს ჯიბე. ჯიბის მეორე ნაწილია, რომელიც აი აქ იდება. აი ნახეთ, აქ ნიშნული მაქვს, ანუ ეს და ეს უნდა გაუსწორო ერთმანეთს. აი ასე.
ამასაც დავამაგრებ კინძის თავებით. Და ეხლა ძაფებს შორის, ანუ ორ ნიშნულს შორის უნდა გავაკეთოთ ლამბი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გააკეთეთ ლამბი და შემდეგ გავაგრძელოთ. ესე იგი, გავაკეთეთ ლამბი ნიშნულიდან ნიშნულამდე, ნიშნულიდან ნიშნულამდე. ნახეთ, აი აქ მივიღეთ ასეთი რაღაც. ეხლა ეს უნდა დავადოთ ამას კარგი პირების შიგნით. ნახეთ, აი აქ უფრო კარგად დაინახავთ. ესეც შეამჩნევდით, რომ კარგი პირი დავადეთ კარგ პირს, ესეც კარგი პირი ადებს კარგ პირს. ეხლა დავიწყოთ და ამას წინას უნდა დავაკეროთ წინა გვერდითა პანელი. ესე კარგი პირები ეხლა არის ზემოთ, ეს გადმოადეთ ასე, ისე რომ კარგი პირები იყოს ერთად და დავიწყოთ დამაგრება ერთმანეთს. აქ არ გეგონოთ დიდია, უბრალოდ ეს ის მკერდის ადგილია, რომელიც თითქოს ჩანს დიდი. კარგად გაასწორეთ აუცილებლად. Ну, ეს ერთ ნაწილს კერავ ჩვენს, მეორე ნაწილიც იდენტურად იკერება. ბევრი კინძის თავები გააკეთეთ. აი ნახეთ, ეს ახლა აქ ჩამოწეულია. აი ეს, ანუ წინა პანელი არის ცოტა უფრო გრძელი, 2 სანტიმეტრით გრძელი იქნება, ვიდრე აი ეს. თქვენც ასე გეკნებათ, თუ არ გეკნებათ, ესე იგი რაღაც გამოგრჩათ და უნდა გააკეთოთ. ეხლა აი ამ ადგილას მოხსენით კინძის თავები და ჯიბე უნდა გამოვიტანოთ გარეთ. ნახეთ, შიგნით გვაქვს ჯიბე. ეს ჯიბე ორივე გამოიტანეთ გარეთ. აი ასე შეგიძლიათ აქ დაპრესოთ. შეგიძლიათ ხელით დაპრესოთ მეორე ჯიბეც. კარგად გამოიტანეთ გარეთ. ერთმანეთს კარგად გაუსწორეთ, რომ აცდენები არ გქონდეს, აი აქაც კარგად უნდა გაასწოროთ. აი ასე შეგიძლიათ დაამაგროთ კიდეს კინძის თავით. უკეთესია თუ დაამაგრებთ კინძის თავით. აი აქაც. აი აქ ხელით უნდა იქცნოთ, რომ ერთმანეთს კარგად უნდა ედებოდეს. აი ასე. ეხლა კიდე უფრო კარგად გაასწორეთ. აი აქ ერთმანეთს კარგად დაადეთ. ხელით უნდა იქცნოთ, რომ ეს მხარე და ეს მხარე სწორად ედება ერთმანეთს. და აი ასე ჩაამაგრეთ კინძის თავებით. აი ასე შეგიძლიათ აქაც გააკეთოთ კინძის თავი, რომ უფრო კარგად გაამყაროთ ეს ადგილი. მაგრამ ჯერ ვნახოთ, სწორად ედება თუ არა ერთმანეთს. ნახეთ, აი აქ, ნახეთ, აი ეს გადაკერილი და აი ეს გადაკერილი ზუსტად ერთმანეთს უნდა ედებოდეს. Ну, ოდნა უნდა იყოს აი ეს გადმოშორებული ამაზე. აი მე აქედან ვამოწმებ, რომ აი ესე ზუსტად დევს. ესე რომ აქ შეგიძლიათ დაამყაროთ და აი ასე გააკეთოთ. აი ასე. ეხლა
დავიწყებთ კერვას ერთი მხრიდან, ესე გამოვუკვებით და აქ სადაც გვაქვს მონიშნული, ანუ ეს სადაც იწყება, დაახლოებით ორი ნაკერით უნდა გადმოცდეთ აი ამაზე. ამას იგრძნობთ ხელი, სხვანაირად არ გამოვა. აი აქ მე მაქვს ნიშნული, აი მოვალ აქამდე, ზემოდან დავიწყებ, მოვალ აქამდე, დავასრულებ წინ და უკან სვლით, გავწყვიტავ ძაფს, შემდეგ დავიწყებ აი აქედან, სადაც ნიშნული მაქვს და ჩავყვები მთელ სიგრძეზე. ეს უნდა დავტოვოთ ღია, რომ შემდეგ ჯიბეში ხელი ჩავყოთ. წავიდეთ ახლა და გადავკერავთ. დავიწყოთ კერვა, ვიწყებთ კიდიდან სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით. აუცილებლად დაიცავით ის დანამატი, რაც გააკეთეთ. ვიწყებთ წინ და უკან სვლით. მოვალ აი აქ ნიშნულამდე და დავასრულებ წინ და უკან სვლით. აქ ცოტა სქელია და ფრთხილად იყავით. აი ესე. მოვედი ნიშნულამდე, ეხა გავაკეთებ წინ და უკან სვლას. აი ეს და აქ დავჭერდები, ნახეთ, ზუსტად ნიშნულთან გავაჩერე. და ეხლა აი ამას გამოვტოვებ და დავიწყებ აი აქედან. დი ამ კინცის თავს მოვხსნი, რომ მანქანა არ დამიზიანოს. აი ასე. კარგად გაასწორეთ და აქაც დავიწყებ წინ და უკან სვლით. და ახლა გამოვაყვანე მთელ სიგრძეზე. გადავკერეთ. მოუჭრათ ზედმეტი ძაფები, ესენი ნიშნულები შეიძლება უკვე მოხსნათ. თუ არ იხსნება, იმიტომ რომ ხანდახან ნაკერი გადადის და არ იხსნება. აი აქ დატოვეთ კინძის თავები, რადგან ეს უნდა გადავკეროთ. ეს მოხსნათ, ჯერ ვნახოთ შიგნით რამე ვიღეთ, თუ არასწორად გვაქვს გადაკერილი, აუცილებლად უნდა დავშალოთ და ხელახლა გადავკეროთ. ესე გადმოაბრუნეთ და ნახეთ. ნახეთ, აი ესეთი უნდა მიგეღოთ. აი ეხლა ეს კარგად უნდა დავპრესოთ. ნახეთ, აი ესე უნდა მიგეღოთ. ოღონდ ეხა ნაკერი უნდა გავაკეთოთ, ოღონდ ნაკერი უნდა გავაკეთოთ აი აქეთ. რადგან ნახეთ, ჯიბე ეს არის ჩვენი გვერდითა, სადაც იქნება კლავი. და ხელი უნდა ჩავყოთ აი ესე და არა ესე, ასე ვერ ჩავყოფთ პრინციპში ხელს. აი აქედან უნდა ჩაიყოს, ამიტომ დაპრესრითაც, ნახეთ, ეხლა ეს ჯიბე აქეთ გადმოიტანეთ. ეხლა ამ ჯიბეს გადავკერავთ. ნახეთ. აი ასე. ეს აუცილებლად გადაშლილზე დაპრესეთ, თორე ეს ქსოვილები, საპალტოე ქსოვილები არის ძალიან სქელი და ის თუ არ გადაშლით და აი ასე დაპრესავთ, აქედან აუცილებლად გამოჩნდება აი ასე ცუდად. ესე იგი, ჯიბეს წევთ წინ. ნახეთ, სადაც წინა ნაწილია. პრესავთ გადაშლილზე კარგად. ნახეთ, მოიცადეთ უფრო კარგად გაჩვენებთ როგორ დაპრესოთ. აი უკუღმიდან გაჩვენებთ და უფრო კარგად მიხვდებით. ნახეთ, როგორ უნდა დაპრესოთ. აი აქ ხო გადაიშალა ეს, რომ გადმოვწიეთ. აი სულ ესე გადაშლილი უნდა დაპრესოთ.
აი ესე, overlock-ი არ გვიდა, რადგან სარჩული გექნებათ. აი ესე. ეხლა მე დაპრესავ, ეს უფრო გასწორდება კარგად და დაპრესვის შემდეგ ჯერ ეს ჯიბე გადაკერეთ, აი აქ კიდიდან 1 სანტიმეტრი საკმარისია, კიდიდან 1 სანტიმეტრის დაშორებით მთლიანად გადაკერეთ ჯიბე. ჯიბის გადაკერვის შემდეგ ეს აქეთ უნდა იყოს. ჯიბის გადაკერვის შემდეგ კარგად გაასწორეთ ისე ეს, აი ასე. აი აქ დაამაგრეთ ეს ქინძის თავით, რადგან აი ამ ნაკერიდან, აი აქ სადაც გვაქვს ნაკერი, ამ ნაკერიდან, აი ამ კიდიდან 2 მმ-ის, 2-3 მმ-ის დაშორებით უნდა გადავკეროთ. რომ ეს 100 არ იყოს და აქ იყოს დამაგრებული. ორივე მხარეს უნდა გავაკეთოთ აი ასე. ესე იგი, გადაკერეთ, დაპრესეთ კარგად, დაამაგრეთ აქ და უნდა გადავკეროთ. დავიწყოთ ჯიბის გადაკერვა. მოდი და აქედან დავიწყებ. აი ასე. კიდიდან 1 სანტიმეტრი საკმარისია, შეგიძლიათ უფრო ცოტა ნაკლებიც აიღოთ, მაგრამ არ ამგონია რომ ყიდეს 1 სანტიმეტრზე ნაკლები, რადგან მე ჯიბეში რამე რომ ჩაიდოთ ძიმე შეიძლება გაიხსნას. დავიწყებ წინ და უკან სვლით. მოუყვებით სიმრგვალეზე. მოდივართ აი აქ ნაკერად. აი ეს. ესე იგი, გადავკერეთ ჯიბე, კარგად დავპრესეთ გადაშლილზე, აი ასე, მთლიანად. აი აქ სიმრგვალე სადაც არის, სადაც მკერდი ჩადის, თუ გაქვთ დაჭიმულობა, ნახეთ, შეგიძლიათ გააკეთოთ აი ასეთი ჩაჭრები. ეხლა ნახეთ, აი ეს ჯიბის გადმოსადები არის, ნახეთ, აი იმ მხარეს, სადაც გვაქვს იღლიის ჭრილი. დავამაგროთ ქინძის თავით. ეხლა აი ამ კიდიდან 2-3 მმ-ის დაშორებით გავაკეთოთ ნაკერი აქამდე და აქედანაც 2-3 მმ-ის დაშორებით გავაკეთოთ ნაკერი. ნაკერის გაკეთებას ვიწყებთ აი აქედან, სადაც უკვე გვაქვს ნაკერი. დავიწყოთ გადაკერვა. შეგიძლიათ ნაკერის სიგრძე გაზარდოთ 3-დან 0-ზე, ან გაჩნია ქსოვილის სისქეს 3-დან 5-ზე შეიძლება. აი აქ ქინძის თავებით ჯიბე მაქვს დამაგრებული, რომ ჯიბე აქეთ არ გადმოვიდეს და ჯიბე არ გადავკერო. ესე რომ თქვენც დაამაგრეთ. ნახეთ, ჯიბე მაქვს დამაგრებული. დავიწყოთ. ნემსი ჩავსვათ აუცილებლად ნაკერში. შეგიძლიათ ცოტა გადაწიოთ კიდეც. ეს გამოჩნდება, ამიტომ ძალიან ძალიან სუსტად და სწორად გადაკერეთ. აი ასე.
დავიწყოთ წინ დაუკანსვლით. Არ გამოქაჩოთ. Და დავასრულოთ წინ დაუკანსვლით. Ეს დიდი აიღეთ და შიგნით ჩააბრუნეთ და ისე გადაჭერით აუცილებლად. ნახეთ? აი გავაკეთეთ ასეთი ნაკერი. მეორე მხარესაც ვაკეთებ ზუსტად იგივე ნაკერს. ისევ ჩავსვავთ ნემს. აი ამ ხაზში. აი ასე. ვიწყებ წინ და უკანსვლით. და ვასრულებთ წინ და უკანსვლით. აი ასე. ესე იგი, ჯიბე დავასრულეთ. ორივე, ნახეთ. როგორც კეთდება ერთი მხარე, ზუსტად იგივენაირად კეთდება მეორე მხარეც. მე მაინც გირჩევთ ჯიბე, აი ამ ქინძის თავები დაამაგროთ, რომ ხელი არ შეგიშალოთ და შემთხვევით არ გადაკეროთ ცუდად. ამ ეტაპზე გქონდეთ აი ასე დამაგრებული ჯიბე ორივე მხარეს. თქვენ ასევე შეგეძლოთ, სანამ ამ ჯიბეს დაასრულებდით, აი აქ მთლიანად გაგეკეთებინათ ნაკერი, ნახეთ? აი ასე. ესეც ასე. ესე იგი, წინა ნაწილს ამ ეტაპზე მოვრჩით. გამოგვივიდა აი ასეთი ჯიბეები, ამის გაზრდა დიდი, უფრო დიდი თუ გინდათ, ყოველთვის შეგიძლიათ, როგორც სიგრძეში, ასევე სიგანეში. შეგიძლიათ აქ ფორმა მისცეთ თავიდანვე. შეგიძლიათ სამკუთხედი გააკეთოთ, ან რა ვიცი, აი დიზაინზია თქვენ როგორიც გინდათ ფორმა, ისეთი მიეცით. ესე იგი, მოდით წინა ნაწილი დროებით გადავდოთ, აი ასე, და ეხლა დავიწყოთ უკანა ნაწილზე მუშაობა. ნახეთ, ეხლა რა უნდა გავაკეთოთ. ეს არის ჩვენი უკანა ნაწილი. ეხლა ავიღებთ უკანას შუა ნაწილს, რომელიც გვაქვს ერთი და გამოვჭერით ერთი გადაკეცილზე. Და ორი გვერდითა პანელი გვაქვს. ნახეთ, ეს არის ჩემი შუანა ნაწილი. ოღონდ არ შეგეშალოთ თავი და ბოლო. თავში ცოტა სხვანაირია, ნახეთ, გაჩვენებთ ახლა განსხვავებას, რომ არ აგერიოთ. ნახეთ, რომ დადებთ, მიხვდებით, რომ აი ეს მოდის აი ასე. ხოლო ასე რომელიც მოდის, არის აი ეს ნაწილი და სწორად რომელიც მიდის, არის ქვედა ნაწილი. ძალიან მარტივად თუ აგერიოთ და ქსოვილმა თუ არ გაჩვენათ, აი ესე გადაკეცეთ. ეს არის შუანა ნაწილი. ესე გადაკეცეთ ერთმანეთზე. აი ასე. და მიხვდებით, რომელია ზურგის და რომელია დაბოლოება. ანუ ეს ასე მოდის ჩემი ზედა ნაწილი, ესე იგი ეს არის ზურგი. ესე იგი. ამას დავდებ კარგი პირის ზემოთ. უნდა იყურებოდეს. აი ასე, კარგი პირის ზემოთ ავიღებ ორ პანელს, გვერდითა პანელებს. აი ასე. ნახეთ, როგორ უნდა დარჩეს ბოლოს ეს. აი ასე უნდა დაგვრჩეს. ერთს გადმოვადებ კარგი პირით. დავადებ ამას, ანუ კარგი პირები იქნება ერთად. აი ასე.
და გავკეთებ ქინძის თავს და მთლიანად ჩავამაგრებ ქინძის თავებით. აქ მე მაქვს ჩაჭრილები, ეს ჩაჭრილები აუცილებლად ერთმანეთს უნდა გავუსწორო. მოდით ახლა აი ასე დავდებ. როგორც ამას გადაკერავთ, მეორე მხარესაც ზუსტად ისე გადაკერავთ. კარგად გაასწორეთ. დაადეთ ერთმანეთს ახლა და ნახეთ. ესენი გეკნება სწორი, ანუ ერთნაირად დამთავრდება ქვემოთ. წინა გვქონდა ერთი პანელი უფრო გრძელია, ვიდრე წინა მხარე, ანუ გვერდითა პანელი უფრო გრძელი გვქონდა წინაზე. აი ასე. მეორე ზუსტად ასე დაამაგრეთ და დაიწყეთ აქ კიდე გავაკეთებ ერთ კინძის თავს. ოღონდ კარგად შევაერთებ. აქაც გავაკეთებ. აი ასე. დავიწყებ კიდიდან სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით, გადავკერავ მთელ სიგრძეზე. შემდეგ დავპრესავ და შემდეგ დავპრესავ გადაშლილზე. აქედან და შემდეგ დავპრესავ აი აქედან. ესე იგი, უკანას მივაკერეთ უკანას გვერდითა პანელები, აი ასე, ორივე მხარეს. აი ასე, შემდეგ დაპრესეთ აი ასე გადაშლილზე. ან შეგიძლია ცალ მხარეს დაპრესოთ, ოღონდ აი ამაში შიგნით და აი აქ გააკეთოთ ნაკერი, თუ გინდათ. top stitching-ს რომ ეძახი მე ზედაპირული ნაკერი. მაგრამ ეს ქსოვილი ცოტა ისეთია, მე არ გავაკეთებ და თან დიდად არ მომწონს ამ შემთხვევაში. ეხლა უნდა მივაკეროთ კოკეტკა. ნახეთ. ეს გავაკეთეთ, მივაკერეთ, ეხლა უნდა მივაკეროთ კოკეტკა. კოკეტკას ვაკერებ იმას, რომელსაც წებოვანი აქვს. ანუ წებოვნის გარეშე რომელიც არის გადადეთ და წებოვანი რომელსაც დააწებეთ, აი ის აიღეთ. ესე იგი, ვაკერებთ კოკეტკას. ავიღოთ ის, რომელსაც აქვს წებოვანი. და აი ასე აქ უნდა გქონდეს აუცილებლად ცენტრი, თუ არ გაქვთ აი აქ მონიშნული ან ჩაჭრილი, აი ესენი დაადეთ ერთმანეთს ორივე ნაკერი. აი ასე კარგად გავუსწორეთ და აი იპოვეთ თქვენი ცენტრი, სადაც არის. შეგიძლიათ ქინძის თავი დაამაგროთ. აი ასე. აი აქ მაქვს ჩაჭრილი, ანუ ეს არის ცენტრი. დავადებ აი აქ. აი ასე. გავუსწორეთ ესენი ერთმანეთს. აქეთ ამ მხარეც გავუსწორეთ. თუ თქვენი ქსოვილი არ არის, არა აქვს თქვენ ქსოვილს საერთოდ წელვადობა და რომელიმე დიდი იყო, გააკეთეთ ჩაჭრები და მოარგეთ. ვიცით ჩვენ ეს როგორ კეთდება. ეხლა უბრალოდ წავალთ და კიდიდან სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით გადავკერავთ აქ მთელ სიგრძეზე. მე
დავპრესავთ და მერე დავპრესავთ ისევ. მივაკერეთ კოკეტკა. ესე იგი, ჩემი ქსოვილი არის საკმაოდ, ну, თხელი არ არის, მაგრამ ну, საშუალო სისქის არის, ანუ მძიმეს ქსოვილი არ არის. А, საერთოდ კოკეტკას, როდესაც ვაკერებთ, ყოველთვის უნდა დავპრესოთ აი ასე, ზემოთ აწეული. მითუმეტეს პალტოები, რადგან პალტოს ქსოვილი არის ყოველთვის მძიმე და რომ ვიცმევთ, ქვემოთ იწევს და სიმძიმე აქვს მთელი და შეიძლება ნაკერები გაიხსნას. ამიტომ უკეთებენ ყოველთვის ზედაპირულ ნაკერს. Ну, ყოველთვის არა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ყოველთვის უკეთდება ზედაპირული ნაკერი. აი შეგიძლიათ თქვენ ეს აი ასე დაპრესოთ, დაამაგროთ ქინძის თავებით და შემდეგ გააკეთოთ ზედაპირული ნაკერი. და ეს უფრო გაამყარებს თქვენი ქსოვილის ნაჭრებს. აი ასე. და აი აქ გააკეთოთ, ოღონდ ზევით უნდა ნახეთ, ზევით უნდა დაპრესოთ ზედა მხარეს. და აი ამ ნაკერიდან გააკეთოთ ზედაპირული ნაკერი. იგივე შეგიძლიათ გვერდებზე და იგივე შეგიძლიათ ყველგან გააკეთოთ. თუ ზედაპირულ ნაკერებს გააკეთებთ, გადაშლილზე არ უნდა დაპრესოთ, უნდა დაპრესოთ აი ასე. ასე რომ თქვენზეა დამოკიდებული. ჩემი ქსოვილი საკმაოდ სუბუქია და ასე რომ არ დაიშლება. მაგრამ სწორი არის უფრო ზედაპირული ნაკერის გაკეთება. ასევე თარგით, რომელთაც ახლა ჩვენ პალტოს ვქმნით, შეგიძლიათ ნებისმიერი საშუალო სისქის ქსოვილი გამოიყენოთ. მოდით ახლა გავაგრძელოთ და ახლა უკვე დროა უკანას წინა მივაკეროთ. ესე იგი, ჯერ ვაკერებთ ხრებზე. დადეთ აი ასე უკანა ნაწილი. აიღეთ წინა ნაწილები. ნახეთ გვერდითა პანელი იქნება კიდესთან. წინა მხარე იქნება წინ. აი ესე დაადეთ, გაუსწორეთ ერთმანეთს კარგად. აქ ნახეთ ჩაჭრილი მაქვს მე, აქაც მაქვს ჩაჭრილი, აი ეს ნიშნულები მე ძალიან მეხმარება. ოღონდ როგორც გააკეთებთ უკანასე, წინასეც იგივენაირად, იგივე მანძილით უნდა გააკეთოთ. ეს აი ასე გადაშლილზე მინდა გადავკერო მე ჩემი. ეხლა ეს ერთი მხარე, ეხლა მეორე მხარე. უკვე ნელა მძიმდება, უფრო შევდივართ ეხლა. აი აქაც მაქვს ჩაჭრილი, აქაც მაქვს ჩაჭრილი, ჩაჭრილებს გავუსწორებ ერთმანეთს ჯერ. ანუ კარგი პირები არის შიგნით. აი აქ. აი ასე. ეხლა ერთიც და მეორეც გადაკერეთ კიდიდან სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით და შემდეგ დაპრესეთ. გადავკერეთ მხრები ორივე, დავპრესეთ. აქაც შეგიძლიათ ერთად დაპრესოთ და აქაც შეგიძლიათ გააკეთოთ ზედაპირული ნაკერი თუ სურვილი გაქვთ. ესე იგი, მივაკერეთ ორივე ხარი. ეხლა შეგვიძლია გვერდები ჩავკეროთ. ამისათვის ეხლა ამოაბრუნეთ უკანა ნაწილი. ნახეთ, აი ასე. კარგი პირით ზემოთ. და დაადეთ. აი ასე. და დავიწყოთ გვერდების ჩამაგრება. აი აქ შეგიძლიათ ჩაჭრები გააკეთოთ. ჩემ ზედამ
ერთმა მოითხოვა, ერთმა არა, უცნაურია. აი აქ მაქვს ჩაჭრილები. ეხლა ჩაჭრილებს შევაერთებ. მეტი ჩაჭრილები არსად არ მაქვს. ეს იღლიის ჭრილებს შევაერთებ. აი ასე. და გავუყვები ბოლომდე. კარგად დაადეთ ქსოვილის ნაჭრები ერთმანეთს, წინა და უკანა. დავამაგრეთ, ეხლა დავიწყოთ. მეორე მხარეც ზუსტად იგივენაირად მიამაგრეთ და კიდიდან სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით გააკეთეთ ნაკერი და შემდეგ დაპრესეთ და გავაგრძელოთ. ესე იგი, ჩავკერეთ გვერდებიც, დავპრესეთ კარგად. აი ასე. აი ეს არის ჩვენი გვერდების ნაკერი, შემდეგ კარგად დაპრესეთ. და ესე იგი, გადავდოთ ახლა ეს დროებით. ესე იგი, ვიწყებთ საყელოს დამუშავებას. გვაქვს ერთი მთლიანი, ან თქვენ შეიძლება გქონდეთ ორი მთლიანი. ავიღოთ სადაც წებოვანი გვაქვს. თქვენ თუ ორივე ერთი მთლიანი გაქვთ, მაშინ ამას გამოტოვებთ უბრალოდ. ეს არის ჩვენი საყელოს ქვედა ნაწილი, ანუ ორივე ქვედა, ეს ზედა. ქვედა მაქვს ორი. აი დავადებ ერთმანეთს, გავუსწორებ კარგად. აქ დავამაგრებ კინძის თავებით და გადავკერავ კიდიდან სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით. კიდიდან სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით, შემდეგ კარგად დავპრესოთ. და შემდეგ დავამაგრებთ აი ამაზე. გადავკერეთ, დავპრესეთ კარგად. ეხლა ავიღოთ აი ეს საყელო, დავდოთ აი ასე, კარგი პირის ზემოთ და დავადოთ აი ეს. ერთი, ანუ გარეთა საყელო, რომელიც რომ გადავკეცავთ, გამოჩნდება ცოტა დიდია ვიდრე ქვედა საყელო. ესე რომ არ გაგიკვირდეთ, ასე უნდა იყოს. მოდი ჯერ ცენტრები დავამაგროთ. აი ასე. არა გაქვთ მონიშნული ცენტრი, შეგიძლიათ გადაკეცოთ შუაზე და მონიშნოთ. დავამაგრეთ ყველგან მთელ სიგრძეზე. ეხლა ესე იგი, აქ სადაც მოვნიშნე, ეს ადგილი არის აქედან სანტიმეტრ ნახევარი. ანუ კერვას ვიწყებ აქედან, ავდივარ ზემოთ, ყველგან სანტიმეტრ ნახევრები უნდა გქონდეს. თუ გინდა წინასწარ გადაზომეთ და წინასწარ გახაზეთ, აქედან ავდივართ აი აქ, შემდეგ შემოვაბრუნებთ, გამოვუყვებით მთელს სიგრძეზე, ამ კიდიდანაც სანტიმეტრ ნახევარი დაშორება. გამოვუყვებით, მერე შემოვაბრუნებთ და ჩამოვალთ აი აქ. გადაკერეთ აი ასე. დავიწყოთ საყელოს გადაკერვა. სანტიმეტრ ნახევარზე ჩავსვავ. აი ასე.
და დავიწყებ კერვას წინ და უკან სვლით. აი აქ მომნიშნე წერტილი და გავჩერდები აი აქ. ნემს დავტოვებ ქსოვილში და შემოვაბრუნებ. აი ასე. მოვალ აქაც წერტილი მაქვს მონიშნული. მოვალ ამ წერტილში. აი ასე, აქაც შემოვაბრუნებ. ალბათ ერთ სულას კიდე გავაკეთებ. აი ასე. და ახლა გამოუყვები ქვემოთ. დავასრულებ წინ და უკან სვლით. ხოლო აი აქ ვტოვებთ ცარიელს, ანუ ქვემოთ არ გერავთ, რადგან უნდა ამოვაბრუნოთ ახლა ეს. აი გადაკერეთ ზუსტად ასე. გადავკერეთ. ახლა მოვაჭრათ კუთხეები და ამოვაბრუნოთ. თუ გინდა ჯერ ამოაბრუნეთ და ნახეთ როგორ გაქვთ გადაკერილი და შემდეგ მოვაჭრათ აი ეს კუთხეები ნაკერთან ახლოს. შეგიძლიათ ესეც ცოტა დააპატარაოთ. ახლა ამოვაბრუნოთ. შეგიძლიათ დაიხმაროთ სპეციალური ამოსაბრუნებელი. აი ასე. კარგად ამოაბრუნეთ ესენი. საერთოდ მითქვია კიდეც, რომ ესეთი ამობრუნება არ მიყვარს, იმიტომ რომ შეიძლება დაზიანდეს ქსოვილი. თქვენ შეგიძლიათ ნახეთ, ფანქარი აიღოთ და ფანქრით ამოაბრუნოთ. რომ ფრთხილად, რომ ნაკერი არ დაიშალოს. აი ეს. ეხლა ეს კარგად უნდა დავპრესოთ. დაპრესეთ კარგად. აი ასე დავპრესეთ. ნახეთ, სადაც ნაკერი არ გვაქვს, იქედან არ უნდა ჩანდეს არაფერი. ნახეთ, აქ როგორ არის. აი ესე უნდა დაგრჩეთ. აი სადაც ნაკერი, ანუ ეს იქნება შიგნით, ნახეთ, საყელო გადაბრუნდება აი ასე. და ეს ნაკერი შიგნით დარჩება. ესე რომ აქედან არ უნდა ჩანდეს. ეხლა შეგიძლიათ გააკეთოთ ნაკერი, ასე რომ გავაკეთოთ ნაკერი. ნაკერის გაკეთება ჩვენ აქ უკვე ვიცით, ასე რომ შეგიძლიათ გააკეთოთ. დავიწყოთ ზედაპირული ნაკერის გაკეთება.
ამ ძაბს მოხსნი. აი ასე. ესე იგი, კიდიდან 4 მმ-ის დაშორებით, 3-4 მმ-ის ნაკერის სიგრძეც გავზარდე 3-5-ზე მაქვს. და აი ასე დავიწყებ. Майнц наха ухდება თუ არა. შეიძლება კიდე გაზრდა მო დაგჭირდეთ თუ არ ჩანს ლამაზად. ეხლა აი აქ შემოვაბრუნებ და გამოუყვები, არა, ერთს კიდე გავაკეთებ ერთ სვლას. აი ასე. და ეხლა გამოუყვები. აქ აუცილებლად სწორი, ძალიან ძალიან სწორი უნდა გავოთ. ნახეთ, აი აქ ცოტა ანუ დაპატარავდა ნაკერი იმის გამო, რომ სქელი იყო და კარგად არ გაიტანა. და აქ აუცილებლად სისწორე დაიცავით. აი აქ სქელია, რადგან ნაკერი მაქვს. შეიძლება თქვენ არ გქონდეთ ნაკერი. ერთი სვლა კიდე მინდა გავაკეთო, მაგრამ შეიძლება აღარ გაიტანოს. მოდით ხელით გავაკეთებ. ნახეთ, აი ახლა მივეხმარები, აი აქ გავატანინებ როგორმე. ამასაც გავასწორებ, აი ასე. ასე ხელით გავაკეთებ. არ გააქვს. უნდა მივეხმარო, სხვა გზა არ არის. აი აქ. არ არის საჭირო წინ და უკან სხვა, რადგან ეს ისე უნდა მოხდეს. ნახეთ. აი ასე გადაკერეთ. დაიცავით აუცილებლად სისწორე, აი აქ სქელი იყო. და ნახეთ, ნაკერი ჩაიკარგა სისქის გამო. აი ამ ადგილას, სადაც გადაკერილი მქონდა და სადაც ორმაგად სქელია, მე ყოველთვის ვადიდებ ხოლმე მარტო ამ ადგილისთვის ნაკერს. ანუ თუ 3 და 5 ვკერავდი, აი ამ ადგილთან რომ მოვიდოდი, 3 და 4 და 0-ს გავაკეთებდი და ესე აღარ ჩაიკარგებოდა ნაკერი. კიდე დაპრესეთ ახლა აი ეს კარგად და კუთხეებთან ყურადღებით იყავით. გავაკეთეთ ზედაპირული ნაკერი. ახლა ავიღოთ ჩვენი ზედაკანი. უკანა ნაწილი. ნახეთ, აი ასე დადეთ. და სადაც ნაკერი გქონდა, აი ეს ნაკერი სადაც არის, აი მაგით უნდა დავამაგროთ ზედ, რადგან შემდეგ აი ესე რომ გადავკერავთ, აი ეს გადმოიკეცება, აი ასე და აქ დაგრჩება სუფთა. ანუ კარგი პირი უკანა ნაწილის ზემოთ და ქვედა მხარეს, საყელოს ქვედა მხარეს ვადებ. ნახეთ, აქ მაქვს ნიშნულები, აქაც მაქვს ნიშნულები. ჯერ აი ამ ორ ნიშნულს ერთმანეთს გაუტოლებ. აი ესე ჩავდებ. აი აქაც ჩავდებ. და ჯერ ამ ორ ნიშნულს. იცით რა არის? მე ძალიან გირჩევთ თქვენ. აი აქ, ნახეთ. აი აქ კიდიდან 5 მმ-ზე გააკეთოთ ლამბი.
რომ ესენი ერთად დაიჭიროთ. აუცილებელია ეს. მე ხლა უბრალოდ აი ესე კინძის თავით ჩავამაგრებ. რადგან ეს ორი აი აქედანაც ნიშნული მაქვს, აი ეს ნიშნული და ეს ნიშნული აუცილებლად ერთად უნდა იყოს. აი ასე. ეს ერთი ცოტა უფრო დიდია, გითხარით კიდეც და რატოა დიდი? აი ეს რომ ესე გადმოიწევა, ხო ჭირდება აი ამ გადმოწეულს ადგილი და მაგიტომ არის აი ეს ცოტა დიდი ამაზე. ამას არ ჭირდება, ამას ჭირდება. აი ესე რომ იქნება, რომ გადმოვწევთ ყელს ადგილი, რომ არ კონდეს ადგილი, ეს დაიჭიმება ცუდად. აი ასე. აი ასე ერთმანეთს გავუსწორებ. და ისე მივამაგრებ აუცილებლად. აი ასე. აი ახლა შეგვიძლია უკვე მივამაგროთ. უპირველეს ყოვლისა აი ამებს მივამაგრებ. აი ასე. აი ასე. ახლა გავუყვები და ყველგან დავამაგრებ. აი ამასაც. აი აი აქ ნიშნული სადაც მაქვს, აქამდე ვამაგრებთ. ეს უკვე ღილისთვის და ღილკილოსთვის რჩება. ანუ ბოლომდე არ უნდა მოხვიდეთ, აი აქ არ უნდა მოხვიდეთ. ამას მერე დაეკერება სარჩული შიგნით და აქ გაკეთდება ღილები და ღილკილოები. ძალიან დიდი პროექტია, როგორც პიჯაკი, ასევე პალტო. და ცოტა დამღლელიც არის, მაგრამ შედეგი გაქვს მეორე კარგი. აი აქ გადაანაწილეთ თუ ისეა, აუცილებლად გასწორდება თუ კარგად გადაანაწილებთ. აი ესეც აი აქამდე. აი ეს. ეხლა ჩვეულებრივად გადაკერეთ კიდიდან, სწორ ნაკერს ვაკეთებთ კიდიდან სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით გადაკერეთ მთელ სიგრძეზე. დავიწყოთ საყელოს მიკერება. უფრო სწორად შეგიძლიათ ჯერ არ მიაკეროთ, უბრალოდ დალამბოთ. ჯობია რომ დალამბოთ, რადგან ამას კიდე სარჩული უნდა მივაკეროთ. და ამიტომ ლამბით საკმარისია აქ. ოღონდ ვკერავთ კიდიდან 1 სანტიმეტრის დაშორებით, რადგან როდესაც სარჩულს დავამაგრებთ, შემდეგ უნდა მივაკეროთ სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით. და თუ ამასაც სანტიმეტრ ნახევარს გადავკერავთ, შესაძლოა ცოტა აცდენა გქონდეს, როდესაც სარჩულს მივაკერებთ და
გამოჩნდეს ის ნაკერი. Ამიტომ კიდიდან მაქსიმუმ 1 სანტიმეტრის დაშორებით ვაკეთებთ ლამპს. Ხილადი ყავით. Და აქ ძალიან ისე გააკონტროლეთ, რომ არ იყოს გადაკეცილი, არ გადაკეროთ. ყველგან კარგად დადეთ, შეამოწმეთ ხოლმე. ანუ არ ვაკერებთ, ვაკეთებთ ლამპს. ცაპებს ნიშნულებს გავწევთ, ორე თუ გადაეკერა, მე რთულია ამის ამოღება. Скели. Ай, все гаст, порет. სხვა გააკეთოთ, ან მხოლოდ უკან სხვა, რომ უბრალოდ გავამყაროთ. აი ასე გავაკეთეთ თაკინგი, ანუ ლამბი. მივალამბეთ საყელო. აი ასე, ეხლა ეს დროებით გადავდოთ. აი, ამას ესე რომ გადავწეთ, ამისთვის გვინდოდა ადგილი აი აქ. ეს დროებით გადავდოთ და კლავებს მივხედოთ ახლა. ახლა მკლავები. ერთ მკლავზე ვიმუშავებ, რადგან იდენტურია, როგორც ერთ მკლავს გავაკეთებთ, ისე უნდა გავაკეთოთ მეორე მკლავი ზუსტად. აი ეს აქ მიეკერება და შემდეგ გვექნება აი ესეთი ერთი მთლიანი მკლავი. აი ეს ნახეთ, ეს მკლავი, ასე ეს კარგი პირია ზემოთ და ნახეთ, აი აქ უნდა დავაკეროთ ეს. აი ასე, აქ სიმრგვალეზე მოვდივართ და მე იქნება ერთი მთლიანი მკლავი. ესე იგი, მე აი აქ მაქვს ნიშნული, აი ამ კიდიდან ამ ორ ნიშნულს შორის, ეს არის დაახლოებით 20 სანტიმეტრიანი შუალედი. ეს არის ის ადგილი, სადაც გვაქვს მაჯა. მაჯა კი არა, და იდაყვი. და აქ გავაკეთებ კიდიდან 1 სანტიმეტრიან დასატოვებელ ნაკერს. კიდიდან 1 სანტიმეტრზე გავაკეთებ ნაკერს და ნაკერსის სიგრძეს დავაყენებ 1 და 4-ზე, ან 1 და 5-ზე, ნუ რამდენიც აქვს მინიმალური. რომ აი აქ იდაყვი, რომ მოხრით. ანუ აქ შენარჩუნდეს ფორმა და არ გაიკეთოს დაუშვათ იდაყვი მერე ნაწარმზე. ორივეზე გავაკეთებ აი აქ დასატოვებელ ნაკერს კიდიდან 1 სანტიმეტრის დაშორებით და ნაკერის სიგრძეს დავაყენებ მინიმალურზე. 1 და 4 ან 1 და 5 ექნება თქვენს მანქანას. ეხლა უპირველეს ყოვლისა ეს უნდა ჩავკეროთ აი აქ. ეს აქ დარჩა. მოვაშორებ. აი ასე, აი აქ მაგნიშნული ორი ჩაჭრილი, აქაც მექნება ორი ჩაჭრილი. ჯერ ამებს ერთმანეთს შევუერთებ.
აი ასე გადმოვადებ, კარგი პირები ერთმანეთს უნდა ხედავდეს. აი ესე გადმოვადებ და დავიწყებ ქინძის თავების ჩამაგრებას. და ახლა დავამაგრებ მთელ სიგრძეზე. აი ასე. ახლა მოდი აქაც გავაკეთებ, რაც უფრო ბევრი ქინძის თავი გექნებათ გაკეთებული, მით უფრო კარგ სიზუსტეს დაიცავთ. ამას მოუხსნი აქ. აქ გავაკეთებ. აი ესე. ახლა წავიდეთ და გადავკეროთ კიდიდან სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით. აი ასე. და შემდეგ დაპრესეთ კარგად და შემდეგ აი აქეთ მხარე უნდა დავამაგროთ და აქეთ მხარეც უნდა ჩავკეროთ, მაგრამ სანამ ამას ჩავკერავთ, უმჯობესია აი ამას რომ გადაკერავთ ახლა და კარგად დაპრესავთ, აი აქ გააკეთოთ ორი ნაკერი სიმრგვალის გაუყევით, რომ მერე მოვარგოთ ჩვენს ზედატანს. ესე იგი, გადავკერეთ ეს, დავპრესეთ გადაშლილზე კარგად, აქედანაც დავპრესეთ, გავუკეთეთ ორი ნაკერი ლამბი ორივე კლავს. ეხლა აი ეს ლამბები აი ესე აწიეთ. ეხლა აი ეს უნდა დაადოთ აი ამას და დაამაგროთ ქინძის თავებით ერთი მკლავის, მეორე მკლავის და გადაკეროთ სწორად და დაპრესოთ ესეც. გადავკერეთ მკლავი, ანუ მივაკერეთ ზედა მკლავს ქვედა მკლავი, აი ეს არის ქვედა მკლავი. ეხა დროა უკვე მოვარგოთ ჩვენს პალტოს მკლავი. ესე იგი, დავიწყოთ მკლავის მორგება. ჯერ ნახეთ აუცილებლად. ნახეთ, წინ უნდა გქონდეთ ერთი ჩაჭრილი, რომელიც არის წინას ჩაჭრილი და კლავებიც აარჩიეთ შესაბამისად. აი ესენი შიგნით ჩადეთ, რომ მერე ცუდად არ გადაკეროთ. აი აქ არის ერთი ჩაჭრილი, ანუ ამას დავადებ აი ამას. კიდე რაც მინდა რომ გითხრათ, ნახეთ, ჩვენ გვაქვს ზემოთ ჩაჭრილი, ანუ ცენტრი. ნახეთ, აქ გვაქვს ხაზი, ერთი არის ზურგზე გადის და მეორე მხართან. აი ზუსტად ამ მხარს არ დაადოთ, დაადეთ სადღაც დაახლოებით 3-3.5 სანტიმეტრის მოშორებით ზურგისკენ. აი აქ, ეხლა ჯერ შევაერთებ წინა კარგი პირებით, ვიცით, მაგრამ მაინც გაგიმეორებთ. დავადებ აი ასე. ეს ნაკერი სწორად არ მოდის, აი ესე მიდის, ნახეთ. აი ასე მიდის და არა ასე. ასე რომ არ გაგიკვირდეთ. არის რაღაცეები, ორნაჭრიანი მკლავი არ არის, საერთოდ მკლავი არ არის მარტივი და მით უმეტეს ორნაჭრიანი. ეხლა აქეთ გამოუყვები ცოტას და მერე უკვე შევალ შიგნიდან. აი ასე. ეხლა უკვე ცუდი პირიდან შევალ. აი ასე. და პირველ რიგში, უპირველეს ყოვლისა, აი აქ გავაკეთებ ბორს, რომ მოვარგო. კლავი ყოველთვის უფრო დიდია, კლავის სიმრგვალე ყოველთვის უფრო დიდია ვიდრე ზედატანის სიმრგვალე. ასე რომ არ გაგიკვირდეთ ხოლმე, როდესაც დიდი იქნება. აი ზუსტად ამიტომ ვაკეთებთ აი ამას. რომელიც ვიცით რომ არ არის ბორი, უბრალოდ უნდა მოვარგოთ.
ახონ ეს კარგად გადაანაწილეთ, რომ სპორი არ გაკეთდეს კერვის დროს. ეხლა ნახეთ თუ მოერგება, თუ არა და კიდე შევსპორავთ. აი ახლა ამ ჩაჭრილს დავადებ. აქ ორი გვაქვს და ცოტა დამაბნეველია, მაგრამ შეგიძლიათ ესე ამოატრიალოთ, ნახოთ რომელია ზურგის მხარე. აი ეს არის ზურგის მხარე. შეგიძლიათ აი ასე და აი აქ დაამაგროთ. აი ასე. ეხლა გადავანაწილოთ. ნახოთ, მე მგონი მეტი არ დაგჭირდება. Ну, მე არ დამჭირდება ყოველ შემთხვევაში, ეს მოერგება ამას თავისუფლად. აი ასე. Ну, ცოტა შეიძლება ოდნავ დამჭირდეს კიდე. გამოუყვები. ხა ნახეთ როგორ მოდის. გავუკეთეთ ბევრი ქინძის თავი. ეხლა მეორე მხარესაც ვნახავ. ანუ აქეთაც არ დამჭირდება, უბრალოდ კარგად გადავანაწილებ. Мере кервис დროსაც ამათ გაშლით კიდე უფრო. არანაირად სპორი არ უნდა გქონდეთ. ამ ძაფებს ახლა მოუხსნი. მოიხსნა თუ არა და მივაჭრი ახლოს, რომ კიდე უფრო ნაკერში მოყვა და ამიტომ ორი ძაფი ერთად საერთოდ რთულად გამოდის ხოლმე. ყოველთვის ვცდილობ, რომ ცალცაკე ავიღო და აი ნახეთ უფრო მარტივია მერე ამათი მოშორება. აი ასე, ამას გადავანაწილებ კიდე, გავშლი უფრო. ძალიან შრომატევადია მკლავის მურგება. აი აქ მჭირდება კიდე ცოტა. აი ასე. აი ასე. ეხლა წავიდეთ და ირგვლივ გადავკეროთ. დავიწყოთ მკლავის გადაკერვა. დავიწყოთ იღლიდან. აი ასე. დავიწყოთ წინდა უკან სვლით. კიდიდან სანტიმეტნახევრის დაშორები, რა თქმა უნდა. შეამოწმეთ ხოლმე.
დაშალეთ. აი ასე, რადგან აი აქ უნდა გავიარო. აი აქ ესენი ზუსტად გავუსწორეთ ერთმანეთს ყოველთვის. აი ესე გადაანაწილეთ კარგად, რომ პლისი არ გაგიკეთდეთ, თორე პლისი არა შეგიძლიათ კლავი გააკეთოთ ისე, რომ აზბორილი გქონდეთ ხართან. ეს უკვე გემოვნებაა და დიზაინი. ეს აქ ჩანს თითქოს პლისე კეთდება, მაგრამ აი აქ არ კეთდება პლისე. მოწმეთ ხოლმე. აი აქ ამ ზბორს თვითონ აი ეს თათი ასწორებს. თუ დააკვირდებით, მიხვდებით. დავასრულებ იქ, სადაც დავიწყე. გადმოვალ ცოტას. წინ და უკან სვლი დავასრულე. მივაკერეთ კლავები, კარგად დაპრესეთ და ზედატანის, ანუ გარეთა ნაწილის თვითონ პალტოს შეკერვას მოვჩით. ეხლა რაც შეეხება სარჩულს, ძალიან კარგად დაპრესეთ კლავი. ესე იგი, ამას მოვჩით. ეს ახლა დროებით გადავდოთ და რაც შეეხება სარჩულს და სარჩულის შეკერვას. სარჩული იკერება ზუსტად იდენტურად როგორც აი ეს. ოღონდ არ ვაკეთებთ ჯიბეებს. დანარჩენი ყველაფერი კეთდება ზუსტად ისე როგორც და ასევე საყელო. საყელოს არ ვაკეთებ. საყელო უკვე მიკერებული გვაქვს. დანარჩენს ყველაფერს აი აქაც გვაქვს დართი. რაც შეეხება სარჩულს, ყველაფერს კერავთ იგივეს, არ გვაქვს საყელო და არ გვაქვს ჯიბეები. დანარჩენი ყველაფერი იგივეა. შეკერეთ ახლა თქვენ ფაქტიურად ორ პალტოს ვკერავთ. შეკერეთ ზუსტად ანალოგიურად თქვენი სარჩულიც და ახლა უკვე დავიწყებთ სარჩულის მიკერებას. ესე იგი, როგორ ვაკერებთ სარჩულს? დადეთ თქვენი პალტო აი ასე. ნახეთ. კარგი პირი ზემოთ. აი ესე ამოაფრუნეთ მერე. ამის კარგი პირი ქვემოთ, ანუ კარგი პირები ხედავენ ერთმანეთს.
დავიწყოთ ახლა ამათი ერთმანეთზე დამაგრება. ნახეთ, გადმოაბრუნეთ ეს, აი ასე. ეს შიგნით რჩება კარგ პირში. პრინციპში იყოს ესენი. აი აქაც მაქვს და ერთმანეთს კარგად დავაჯენო, ხო? აი ესე დავიწყოთ, ჯერ საყელოსთან დავამაგროთ. მოდით აქ და აქ დავამაგროთ ჯერ. იმიტომ გითხარით, აი აქ საყელოზე ლამბი გააკეთეთ, არ გინდათ გადაკერვა, იმიტომ რომ ესეც ეკერება და ახლა სანტიმეტრ ნახევარზე უნდა გადავკეროთ. არ დაგეზაროთ ხოლმე, რაც უფრო ბევრი ქინძის თავი გექნებათ, მით უფრო სწორად გადაკერავთ. აი ასე. ნახეთ, ახლა უბრალოდ ამოგიბრუნებთ ამას და მე უკვე გავაგზელებ დაფინვას. აი ესე. მე ამოვაბრუნებთ და ნახეთ, სამწაფებს მოვაშორებ, აღარ მინდა. და ნახეთ, რა დაგრჩება შიგნით. ნახეთ, გარედან ეს და შიგნიდან დაგრჩება აი ეს. აი ასე, ლამაზად. და ეს საყელო დაგრჩება აი ასე. მოდით გავაგრძელოთ. საკმაოდ დამძიმდა. მით უმეტეს ძალიან თხელი ქსოვილი ვკერავ, ნუ პალტოსთვის თხელი ქსოვილია. ეხლა გვერდები ჯიბის მხარე. აი ეს ერთმანეთს აქ შეიძლება ჩაჭრილები გქონდეს. არ გვაქვსაც ჩაჭრილები. და დავამაგროთ ახლა მთლიანად. აი ასე. ახლა ვაკეთებ შემდეგს. ნახ, ბოლომდე. შემდეგ აქ აი ამ კიდიდან სანტიმეტრ ნახევარი გადაზომეთ ყველგან და დასვით წერტილები. აი დაუშვათ, აქ უნდა შემოუბრუნდეთ. აი რომ მოხვათ ამ წერტილთან. აი ესე ხო კერავთ. რომ მოვალთ ამ წერტილთან, ნემს დავტოვებთ შიგნით, შემოუბრუნდებით, გამოუყვებით საყელოს, აქედანაც სანტიმეტრ ნახევრის დაშორებით, მთლიანად გამოუყევით, აი ასე. აქ მოდით კიდიდან სანტიმეტრ ნახევარი, აი ესე დაუშვათ. მე თვალით შვები, მაგრამ ამას მერე მე გადავზომავ. პრინციპში ზუსტად სანტიმეტრ ნახევარია. შრომაში და პრაქტიკაში თქვენს თვალი მიგეჩვევათ და ზუსტად გეცოდინებათ სად არის სანტიმეტრ ნახევარი. შემდეგ შემოავრუნებთ ისევ, ჩამოუყვებით ქვემოთ, ეცადეთ გავხსნი, ისეთი მძიმეა უკვე. ჩამოუყვებით ქვემოთ. აი ასე მთლიანად. აი აქ შემოვრუნდებით, სადაც უკვე ჩვენ გავაკეთეთ ნიშნები. შემოვრუნდებით და აი ამ ნაკერამდე და აქ წინდა უკან სვლით დაასრულებთ.
შემოვაბრუნე. Აი ასე. Და გამოუყვები საყელოსთან. Ფრთხილად ძალიან სქელია უკვე საყელოსთან ქსოვილი. Აი აქ ძალიან სქელია. Აქ მე გავაკეთებდი დასაწყისში წინ და უკან სხვას. Ქვემოდანაც შეხედეთ რა ხდება. Სიმრგვალია ოდნავ ესეთი ესე გვაქვს. Რაღაც. ესე კომოდ გასწორეთ. Უსთა რა არის, არ ვიცი, ამიტომ შევალ შეგნით და ვნახავ. აა, ეს უბრალოდ გადაკეცილია. აი, თავი აქ ნაკეცი არ შეგხვდეთ, ამიტომ აქედან ყოველთვის შეამოწმეთ ხოლმე. მაინც აქაც სადაც გადაკერეთ, შეამოწმეთ. აი აქ ნაკერი უკვე რაც გვაქვს იმის ქვემოთ, ანუ კიდეს მხარეს კი არა, ქვემოთ უნდა მოხდეთ, რომ ეს ნაკერი არ გამოჩნდეს, რომ ამოვაბრუნებთ კარგი პირიდან. კეთებ წინ და უკან სხვას. საყელო სადგილი, აი აქ საყელო იწყება. Და მოვალ ამ წერტილში, სადაც მოვნიშნე და შემოვბრუნდები. Და ახლა ქვემოთ მთელ სიგრძეზე ჩამოუყვები. აქ მოვა, სადაც მონიშნული მაქვს. Და შემოვაბრუნებ. Აი ასე. Და გამოუყვები ახლა ამ გახაზულს. აი აქ ქვემოთ შეამოწმეთ, რომ ყველაფერი კარგად გქონდეთ. აი აქაც ეს გადმოწიეთ. და აი ნაკერთან მოვა და გავჩერდე. დავასრულე ზუსტად ნაკერთან. გადავკერეთ მთლიანად. ეხლა ამოვაბრუნოთ.
მაქსიმალურად ეცადეთ, რომ აი ეს კუთხე მოუჭრელად კარგად ამოაბრუნოთ, აი ასე. ჯერ უნდა ვნახოთ რა დაგვრჩა. უნდა ვნახოთ ზუსტად გვაქვს თუ არა გადაკერილი, ორივე მხარე ერთი სიგრძე უნდა იყოს. ეს ყველაფერი ჯერ უნდა შევამოწმოთ. აი ეს მთლიანად ამოაბრუნეთ. კარგი პირიდან, აი ეს კუთხეები ჯერ სანამ მოჭრით. ნახეთ, აი ეს კუთხე არ მოჭრათ ჯერ. ჯერ ვნახოთ რა გვაქვს. ამიტომ ეცადეთ, რომ უბრალოდ მაქსიმალურად კარგად ამოაბრუნოთ. აი ასე. ეს ნიშნული სწაფია. ერთი მხარეც, მეორე მხარეც. აქ დაჭიმულია, ჩაჭრებს გავაკეთებთ. აი ეს ზაფები თავიდანვე, თუ ასე აკეთებ ზაფებს თავიდანვე, როდესაც საწოს აკერებთ, მოხსენით, იმიტომ რომ აღარ გჭირდებათ. აი აქ დაჭიმულობა გვაქვს, ჩაჭრები გჭირდება. ასე შეგიძლიათ კლავში ჩასვათ დროებით. სანამ დაბოლოებას გავაკეთებთ, კლავი უნდა მივაკეროთ ჯერ აუცილებლად, საჩულები ერთმანეთს. აი ასე. აი ასე. ეხლა უპირველეს ყოვლისა, ნახეთ, შევამოწმოთ სწორად გვაქვს თუ არა დაბოლოება, სწორად გვრჩება თუ არა. ამიტომ აი აქ ეს ადგილები აიღეთ, დაადეთ ერთმანეთს და გაუყევით და შეამოწმეთ. ეხლა 100%-იანი არ იქნება ჯერ სიზუსტე, იმიტომ რომ დაუთოებულიც არ გვაქვს ჯერ, მაგრამ მაინც მიახლოებით გეცოდინებათ. ნახეთ, აი ესე გაუყევით და აი უნდა მიიღოთ აი ესეთი დაბოლოება ერთნაირად. ასე რომ აქ და აქ ჩაჭრები შეგვიძლია გავაკეთოთ. და შემდეგ ჩაჭრების შემდეგ კარგად ამოვაბრუნოთ და კარგად დავპრესოთ. აი ასე. მოდი დავამუშაოთ ახლა ეს ადგილები ჯერ. აი ეს კუთხე მოუჭრათ. აი ასე. აქაც მოუჭრათ. აქაც მოუჭრათ. აი ასე. ოღონდ ახლოს ნაკერთან, მაგრამ ნაკერი არ გადაგეჭრათ. აი ასე. ეხლა აქ რომ დაჭიმული არ გქონდეს, უნდა გავაკეთოთ ჩაჭრები. ახლოს ნაკერთან.
ასე. ეხლა მოუჭრათ ქვემოთ. ახლოს ნაკერთან. აი ასე. აი ეს რაც მოუჭერით. ნახეთ. ეხლა უფრო კარგად ამობრუნდება. ეს ხა კარგად უნდა დავპრესოთ. ეს შიგნით შევა და აი დაგვრჩება ასეთი ლამაზი. ეს შეგიძლიათ ეხლა ეხლაც კი დაამაგროთ აი აქ. უნდა კარგად გაასწორეთ. აი ასე. ხა ჯერ მკლავი უნდა მივაკეროთ სარჩულები და მერე გავაკეთებთ დაბლოებას. აი ასე. აუცილებლად ხელით გააკეთეთ აი ამის სამოკერვა. ნახეთ, ეს ცუდი პირია, ეს კარგი პირია. ანუ კარგი პირიდან ეს არ უნდა ჩანდეს. ამიტომ დაუთოვებით, დაუთოვებთ. აი, ოდნავ შიგნით შეწევთ. აი ასე. რომ გარედან არ ჩანდეს. ნახეთ, აი გარედან არ უნდა ჩანდეს დაუთოვების შემდეგ. ეს კუთხეები ძალიან ისედაც არ გამოწიოთ, თორე მე რაღაც წვეტები ვიცჩანს, აი ესეც ცოტა ბუნებრივად. აი რაღაც დაახლოებით ასე. და გასწორეთ. მეორე მხარეც უჭრათ. აი ეს. აი აქ რამდესაც აწევთ, ყველგან ერთ და იგივე უნდა აწიოთ. ყველგან აბსოლუტურად. მოდით ახლა ამას გავეშვათ და კლავები. ესე იგი, აი ეს საჩულის კლავი და გავყარეთ ხელი. აი ამიტომ არ მიყვარს ეს სარჩულე ქსოვილი. ეხლა ნახეთ. აი აქ დაიჭირეთ აი ეს. აი ახლა ეს ჩაკეცეთ, ნახეთ, ცუდი პირი ჩაკეცეთ. კარგი პირი ჩაკეცეთ. აი ასე. მოკიდეთ ხელი. აი ასე. და გამოიტანეთ შეძვერეთ შიგნით. და გამოიტანეთ გარეთ. ნახეთ, თვითონ მკლავში კი არ ძრები, სადაც სარჩული ჩავწიეთ. არამედ სარჩულსა და პალტოს შორის.
და ესე მოკიდეთ ხელი და გამოიტანეთ. ნახეთ. აი ესე უცნაურად გამოიყურება. ახლა ნახე როგორ გექნებათ. და ესე დაამაგრეთ. აი ეს ჩაკინძის თარიღობა და ახლა მთელ სიგრძეზე ესე გაუყევით და ჩაამაგრეთ კინძის თავებით. აი მკლავსაც რომ მიაკერებთ, მერე ჩაიცვით. შეიძლება ვინმეს დახმარებას კი დაგჭირდეთ, რომ ზუსტად გააკეთოთ სარჩულის დაბოლოება და ქსოვილის დაბოლოება არ არის მარტივი, თუ ზუსტად არ გააკეთებთ, დაჭიმული გექნებათ აუცილებლად. ეს ახლა დაიგრიხება და არ შეგეშინდეთ, რომ ჩააბრუნებთ, გასწორდება ჩვეულებრივ. საჩულის მკლავი, როგორც ვიცით, 2 სანტიმეტრით უფრო მოკლე გაქვთ ვიდრე ქსოვილის მკლავი, რომ ეს შიგნით აიწიოს. აი ეს. და ახლა გადავკეროთ კლავის მიკერება. ნახეთ. აი ესე ურად არის, ნახეთ, ესე უცნაურად არის, მაგრამ არა უშავს. ეხა გადაკერვის დროს კიდე უფრო მეტად დაიგრიხება ეს, მაგრამ არ შეგეშინდეთ, რომ ჩავაბრუნებთ, გასწორდება. გადავკერეთ კლავი, ნახეთ როგორ დაგრეხილია. თავი აი აქ გქონდეთ სწორად, რომ კერავთ, თორე ეს ახლავე გასწორდება. არ დატოვოთ ძაფები აუცილებლად, მოჯერით მართალია შიგნით დარჩება და არავინ არ დაინახავს, მაგრამ მაინც ნახეთ ახლა. აი ესე აიღეთ. ნახეთ. ეს გვაქვს საჩულსა და ქსოვილს შორის არის ახლა ეს. ნახეთ. აქ
გაუყარეთ ხელი და აი ასე ამოწიეთ. აი ასე. ამას ახლა რომ ჩაიცმევთ, ხო? აი ეს დარჩება აი ასე. ნახეთ. აი შიგნით დარჩება ეს 2 სანტიმეტრით. აი ამიტომ ვიღებთ სარჩულს 2 სანტიმეტრით ნაკლებს ვიდრე ქსოვილს, რომ შემდეგ ეს საჩული არ გამოჩნდეს და აი მქონდეს ასეთი დაბოლოება. ეს ახლა კარგად უნდა დაპრესოთ. მეორე მკლავიც გააკეთეთ ზუსტად ასე. მკლავებიც დავაუთოვეთ, დაპრესეთ. იცით მე რას ვაკეთებ ხოლმე ასეთ დროს? აი ეს რო არ ჩამოვიდეს ხოლმე, ნახეთ, ნაკერში, თუმცა გაჩვენებთ სადმე თუ არის აცდენა. ნაკერში ვაკეთებ ნაკერს. აი იმის შემდეგ რა როა ესე დაუპრესავ კარგად და ავწევ რამდენი საჭიროა. შემდეგ აი აქ ნახეთ, აი ამ ნაკერში და აი ამ ნაკერში ვაკეთებ ნაკერს. ისე ვაკეთებ, რომ არ გამოჩნდეს. ნახეთ. აქედან ცოტა ჩანს, რადგან კარგი პირიდან უნდა გააკეთოთ ნაკერი, რომ აქ არაფერი არ ჩანდეს. ცუდი პირიდან არ გააკეთოთ, ნახეთ, აი აქაც, კარგი პირიდან და შიგნით აი ასეთი იქნება და ეს არ გამოჩნდება. ესე რომ თქვენს გააკეთეთ ნაკერი ასეთი ნაკერში. თუ ერთ ნაჭრიანი მკლავი გაქვთ, მაშინ ერთგან მოგიწევთ გაკეთება მხოლოდ. რომ ეს აღარ ჩამოვა ხოლმე, ანუ იცის ხოლმე სარჩულმა ხანდახან ჩამოსვლა, რატო არ ვიცი. შემდეგ ნაკერი ასევე უნდა გავაკეთოთ. ნახეთ. აქედან აქამდე. ანუ ეს ახლა ხომ ცალცალკეა. კი მართალია ეს ერთი გვაქვს და ეს პიჯაგზე სხვანაირად იყო, ეს თლიანად იშლებოდა. ეხლა ეს ცალკე გვაქვს, მაგრამ ეს მაინც აი ასე რომ არის, არ უნდა იყოს. ნუ არ უნდა იყოს რა, შეგიძლიათ ესეც დატოვოთ, მაგრამ მე მაინც გირჩევთ, რომ ნაკერი გააკეთოთ, ოღო ნაკერი აქედან არ გააკეთოთ, შიდა მხრიდან გააკეთეთ და ნაკერი, იმიტომ რომ რო ვიცმევთ, რომ გადავწევთ, ეს ჩანს, ხო? აქეთა მხარე ჩანს, ანუ ჩვენს კისერზე უკან არ ჩანს, რადგან საყელოედება. და ნახეთ, აი აქ ძალიან ახლოს გააკეთეთ ნაკერი. ოღო ნაკერი გააკეთეთ აქედან აქამდე, წინ არა რომ არ გამოჩნდეს. ეხლა ასევე დაგჩათ შემოკეცვა გასაკეთებელი, როგორც გითხარით. აი აქ ნახეთ, მე როგორ ვამაგრებ. ყველაფერს ქინძისთავებით ვამაგრებ აბსოლუტურად, რომ სრული სიზუსტე მივიღო. ზეპირად არასოდეს არ ვაკეთებ. ამას მთლიანად სახაზავით ვზომავ, რომ ყველგან ერთი სიგრძე ავწიო. აი აქ ხელით ამოკეროთ ეს ადგილი. ეს ცალკე გადაკეროთ შიგნით, აი აქ. აი აქ შიგნით ეს გადაკერეთ, უბრალოდ ნაკერი გააკეთეთ და აი ეს შეგიძლიათ ეს ერთხელ ჩაკეცოთ და შემდეგ წებოვნით დააწებოთ მთლიანად. აი ასე. და ეს და ეს იყოს ცალ-ცალკე. და დასრულდება ამით თქვენი პალტოს კერვა. გამოგვივიდა აი ასეთი პალტო. მეც ახლა არ ვიცი ზუსტად, არაფერი არ გავაკეთე და არ ვაკეთებ, იმიტომ რომ არ ვიცი როგორ დავასრულოთ და როგორ მინდა დავასრულოთ. ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენ ნახეთ ყველაფერი. ასევე ბოლოს, როდესაც ყველაფერს მორჩები, ნახეთ, ეს გაასწორეთ კარგად. შემდეგ გაასწორეთ ესენი კარგად, ერთმანეთს გაუსწორეთ. ნახეთ, რომ თავიდან ბოლომდე ყველაფერი არის სწორი და იდეალური. და გააკეთოთ საღილე და ღილკილოები. უფრო სწორად, ღილკილო და ღილი. ან შეგიძლიათ ესე საერთოდ არ გააკეთოთ, როგორც თქვენ გინდათ, ისე გააკეთეთ. გინდათ ერთი ღილი გაუკეთეთ, მარტო გინდათ საერთოდ არ გაუკეთოთ ღილი.
გინდათ აქ გამოტოვეთ, მე არასოდეს ჩემთვის როდესაც ვიკერავ, აქ ხილს არასოდეს არ ვამაგრებ. არ მომწონს ზევით ხილები, არასოდეს არ ვიკრავ. ვიცით უკვე ღილები და ღილკილოები როგორ უნდა გავაკეთოთ. წინ ასა შეგიძლიათ თარგი გავაკეთოთ, დაადოთ მერე მარტივად აქაც, შემდეგ აქ. ან შეგიძლიათ უბრალოდ მონიშნოთ და ისე გააკეთოთ. მე ყოველთვის გიჩვენებ, რომ ჯერ ღილკილო გააკეთეთ, მერე ღილკილოს რომ გააკეთებთ და ჩაჭრით გადაადეთ ეს. ხომ ვიცით როგორც უნდა გვეცვას. გადაადეთ და მონიშნეთ იმ ჩაჭრილ ღილკილოებში, ღილი სად უნდა გააკეთოთ. ასე რომ დასრულდა ჩვენი პალტოს პროექტიც. ამას კარგი პრესი უნდა ძალიან პალტოს, მით უმეტეს საპალტო ექსოვილით, რომელიც არის შეკერილი და სულ ეს იყო.